გორის მუნიციპალიტეტის სოფელ საქაშეთში სამედიცინო აქცია გაიმართა. ადგილობრივ მოსახლეობას შესაძლებლობა ჰქონდა უფასოდ ჩაეტარებინა საშვილოსნოს ყელის, ძუძუს, მსხვილი ნაწლავის კიბოს სკრინინგი და მიეღოთ სპეციალისტებისგან რჩევები. ექიმები ამბობენ, რომ სკრინინგის რეგულარულად ჩატარება უზრუნველყოფს დაავადების განვითარების და სიკვდილიანობის რისკის მკვეთრ შემცირებას. ცნობილია, რომ საქართველოში საშვილოსნოს ყელის კიბო, რომლის ძირითადი გამომწვევი ფაქტორი ადამიანის პაპილომა ვირუსია, ქალებისთვის ყველაზე ხშირად დიაგნოსტირებულ ონკოლოგიურ დაავადებათა შორის მეხუთე ადგილზეა. ნიქოზის პირველადი ჯანდაცვის ცენტრიდან გახლავართ ჩვენ. კიბოს სკრინინგის სახელმწიფო პროგრამით, მოგეხსენებათ, წარმოებს საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგი, სარძევე ჯირკვლის კიბოს სკრინინგი, სწორი ნაწლავის და პროსტატის. ბოლო რამოდენიმე თვეა, რაც ეს გამოკვლევა წარმოებს სახელმწიფო პროგრამით უფასოდ. აი ადრე შეიძლება სურვილი ჰქონოდათ, მაგრამ საკმაოდ ძვირიანი კვლევაა და ვერ იკეთებდნენ და ეხლა მაგიტო ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ მოსახლეობისთვისაც. სოფელში მოდიან, ხარჯი არ გაკვდის არაფერი და ანალოგიური როგორ ჩავიტაროთ ეს ყველაფერი უნდა ჩავიდეთ ხარჯებს დამოკიდებული ის. დიდი მადლობარები ვართ, რომ ესე სოფელში მოდიან და პატივს გვცემენ ამ პენსიონ ხარჯს.